მოგესალმებით მეგობრებო, ძალიან კარგი ინფორმაციით მოვედი. თუ გსურს რომ ჩინეთში იცხოვრო უფასოდ, იმოგზაურო, ისწავლო ენა და გქონდეს სტიპენდია, მაშინ ამ ვიდეოს ბოლომდე მოусმინე. მოგიყვებით ჩემს პირად გამოცდილებას, როგორც AUPR კულტურული გაცვლითი პროგრამის მონაწილე ჩინეთში. თუ კარგად ფლობ ინგლისურ ენას და შეგიძლია ბავშვებთან კომუნიკაცია, მათთან ურთიერთობა და სწავლება, მაშინ ეს პროგრამა შენთვისაა. ჩინეთი გაძლევს შესაძლებლობას იცხოვრო მასპინძელ ოჯახში 3, 6 ან 12 თვის განმავლობაში სრულიად უფასოდ. მეორე, მიიღო ჩინური ენის კურსები კვირაში 4-დან 8 საათამდე. მიიღო ყოველთვიური სტიპენდია 2000 იუანის ოდენობით. და რაც მთავარია, მიიღო ფასდაუდებელი კულტურული გამოცდილება. მე პირადად სულ ერთი თვის წინ დავბრუნდი საქართველოში და მინდა გითხრათ, ეს იყო ჩემ ცხოვრებაში ყველაზე საოცარი, ამაღელვებელი და ღირებული გამოცდილება. გავიცანი ჩინეთის საოცარი კულტურა, შევიძინე ახალი მეგობრები და დავბრუნდი ახალი ხედვით. თუ შენც გაინტერესებს მსგავსი შესაძლებლობა და მზად ხარ ჩაერთო, დამიკავშირდი. სიხარულით დაგეხმარები პირველ ნაბიჯებში, აპლიკაციის შევსებიდან ჩასვლამდე. და ხო, პროგრამის წარმატებად დასრულების შემდეგ მიიღებ მონაწილეობის ოფიციალურ სერტიფიკატს, რაც ძალიან კარგია თქვენი მომავლისთვის. წარმატებები!